რა მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდეს საავიაციო მეტეოროლოგიის სისტემა? ამ საკითხზე სასტუმრო ქორთიად მერიოტში გამართულ შეხვედრაზე იმსჯელეს უცხოელმა სპეციალისტებმა მსოფლიო მეტეოროლოგიური და სამოქალაქო ავიაციის საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა ის რეკომენდაციებიც წარმოადგინეს, რომლებიც იკაოს საავიაციო მეტეოროლოგიაში ხარისხის მართვის სისტემასთან დაკავშირებით აქვთ ჩამოყალიბებული. ქართულ სპეციალისტებს ამ საკითხზე სპეციალური ტრეინინგები და გადამზადების კურსებიც ჩაუტარდებათ. საერთაშორისო ორგანიზაციების ექსპერტები, რომლებიც ატარებენ აღნიშნულ ღონისძიებას, გვიზიარებენ თავიანთ გამოცდილებას, რაც მოიცავს ტრენინგს, სემინარს, ვორქშოპს და ასე შემდეგ, და რაც მნიშვნელოვნად აამაღლებს ფრენების უსაფრთხოების დონეს. In fact, we started yesterday and ეს საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია. საავიაციო მეტეოროლოგიაში ხარისხის სტანდარტის შემუშავება საერთაშორისო ვალდებულებაა. ქართულ კოლეგებს ამ საკითხზე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნების გამოცდილება გავაცანით. საქართველოს ყველა პირობა აქვს იმისთვის, რომ საავიაციო მეტეოროლოგიის კუთხით საერთაშორისო სტანდარტებს გაუტოლდეს. In ICAO we have.